მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დღეს მე მაქვს პაემანი ბრუკლინში. ჩვენი გადაცემის სტუმარია ამერიკაში მოღვაწე ოპერის მომღერალი ბექა გოგინაშვილი. მოგესალმებით ბექა. მოგესალმებით. ძვირფასო მეგობრებო, არ გაგიკვირდეთ და ახლა ჩვენ გვინდა სცენაზე მოვიწვიოთ პროფესიონალი კარატისტი, შოტოკან კარატე დოს შავი ქამრის მფლობელი. ალბათ ხვდებით, რომ ასეთ კაცს სცენაზე ჩვენ თავპირის დასანგრევა და მიკროფონების დასალეთაც არ მომიწვიოთ. არა ბატონო, ეს მრავალმხრივ ნიჭიერები რონება, როგორც პროფესიონალი ვოკალისტი წარსდგება თქვენს წინაშე. და ეს გახლავთ იტალიის ქალაქ ოზიმოს საოპერო ხელოვნების ცნობილი აკადემიის სტუდენტი, ბატონი ბექა გოგინაშვილი. ბექა, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდი ჩვენ გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე. მე მინდა რომ ფართო საზოგადოებას გავაცნოთ ამერიკაში მოღვაწე ბექა გოგინაშვილი. ძალიან ბევრი ადამიანი გიცნობთ, ძალიან ბევრ პროექტებში მიიღეთ მონაწილეობა, ყველა თითქმის ყველა კულტურული ღონისძიება, თითქმის ყველა დიდი ქართული შეკრება თქვენი მონაწილეობით ხდება, მაგრამ არის ადამიანების კატეგორია, ალბათ ძალიან დიდი მასა ადამიანებისა, რომლებიც შეიძლება არ გიცნობთ და მე მინდა რომ სწორედ ახლა აი ამ გადაცემის საშუალებით წარუდგინოთ საზოგადოებას ბექა გოგინაშვილი და მოახდინოთ თქვენი მასობრივი გაცნობა ჩვენი ქართული დიასპორასთან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ეძლევა თქვენი საშუალებითაც საზოგადოების წინაშე წარდგენის და საკუთარი თავის უფრო მეტად გაცნობის მათ წინაშე. პირველ რიგში ალბათ პატარა ბიოგრაფიულის გავაკეთოთ, ხო? ანუ აი დაინტერესებს, აი დანახათ ქართველებს ხეთ დიდი ინტერესი გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თანამემამულე თქვენი აქ და ძალიან გაეხარდებათ, რომ აი ჩვენი რაიონიდან ყოფილი ეს კაცი და ა გვაქვს ქართველებს ეს და რატომ უნდა დაუკარგოთ ესეთი სიხარულისგან და რატომაც არა. ვარ კახეთიდან, საქართველოს ულამაზესი კუთხიდან, იქ ვარ გაზრდილი, დაბადებული. უკვე 16 წლიდან თბილისში გავაგრძელე მოღვაწეობა, იქ გავაგრძელე სწავლა, სადაც დიმიტრი არაყიშვილის სახელობის მუსიკალურ სასწავლებელში მოვხვდი ქალბატონ ზიადავითაშვილთან. შემდეგ იყო კონსერვატორიის წლები, თუმცა სრულყოფილად არ მისწავლია სამწუხაროდ. შემდეგ იყო უკვე იტალიის წლები, სადაც 2012 წელს ჩავაბარე საუკეთესო აკადემიაში, ერთ-ერთ საუკეთესო მასწავლებლების ხელში აღმოჩნდი პედაგოგების და დღეს უკვე ვარ ამერიკაში. ვერ საინტერესო ადამიანთან მოგიწევდა ალბათ ის პედაგოგები, ის ადამიანები, შეიძლება ზოგი ცოცხალიც აღარ არის ახლა ვითანაც მოღვაწეობდით. დიახ, დიახ. Ну, იტალიაში განსაკუთრებით, თუმცა საქართველოსანაც თითქმის ყველა მაესტროს ძალიან ახლოს ვიცნობ, წამყვან პედაგოგებს, მაგრამ სამწუხაროდ ცოცხალი აღარ არის მაესტრო ნოდა რანტულაძე, რომელთანაც უკვე ბოლო წლებში ვიყავი, მეცადინეობდი. იტალიაში ჩასვლის შემდეგ, უკვე სწავლის გაგრძელების შემდეგ იყო უდიდეს მაესტროებთან შეხვედრები, მასტერკლასები და დღემდე მენატრება ის პერიოდი, თუმცა მადლობა ღმერთს, რომ მაქვს საშუალება რაღაც მოკლე პერიოდით, მაგრამ ჩავიდე და მივიღო ისევ ის მასტერკლასების პროგრამა, რაც საშუალებას მაძლევს უფრო თვითგანვითარებას და მეტ პროგრესს მივაღწიო ჩემს სფეროში, რადგან ეს ისეთი სფეროა, რომ ყოველთვის უნდა იარო წინ ადამიანმა. ერთ ადგილას თუ გაჩერდი, ეს რეჟიმში მოიცხოს მართალია. კი, როგორც სპორტსმენი ისე უნდა იყოს მომზადებული. ანუ საქართველოდან იყო იტალიური მასტერკლასები და იტალიური გამოცდილების შემდეგ უკვე გადაწყვიტე და მოხდი წამოხედი ამერიკაში. იტალიაში იყო აკადემიაში ჩავაბარე, ჩვეულებრივ სტუდენტი ვიყავი. თუმცა მოგეხსენებათ ახლა საქართველოს
ღარიბი ქვეყანა, იმდენად დაფინანსების პრობლემა იყო, იქაური ხარჯები ვერ წვდებოდა, შემოსავლები ვერ წვდებოდა ხარჯებს. ამ ყველაფრიდან გამომდინარე გადავწყვიტე, ჩამოვსულიყავი ოცნების ქვეყანაში. მომეცინჯა ჩემი ძალების შესაძლებლობები, ჩამოსვლისთანავე მივხვდი, რომ ეს ქვეყანა იყო ის, სადაც შემეძლო ჩემი ნიჭის, ჩემი ტალანტის, ჩემი აკრეფილი ცოდნის და შრომის ფასი უფრო მეტად დაფასებულიყო ეს ყველაფერი. დიდი შრომა, რა თქმა უნდა, გიწევს ყოველთვის, როცა პირველ ეტაპზე ჩადიხარ, პირველად უნდა წარსდგე იქაურ საზოგადოების წინაშე, შეიძლება რამდენიმე ადამიანს იცნობ, მაგრამ ეს არ არის არასოდეს საკმარისი, მით უმეტეს ჩვენ სფეროში. მაინც კარგი იყო ის, რომ შენ როცა ჩამოხედი, უკვე აქ რაღაცა გარკვეული კულტურის კერები არსებობდა, უკვე რაღაცა გამოცდილება, რაღაც ფონი იყო უკვე, რაღაცა ოჯახივით იყო და შედარებით ადვილი იქნებოდა, რაც კულტურის მხარეს ეკუთვნის. მაგრამ მე ვიცი, რომ ესე თლად პირდაპირ შენი პროფესიით, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა იმის საშუალება, რომ შენ მუშაობა დაგეწყო და შემოსავალიც იქიდან ქონოდ, ამიტომ მოგიწევდა სხვადასხვა რაღაცების კეთება, ეს ყველას ასე ემართება, ყველას ხვედრია ეს და პირველ ეტაპზე, მაგრამ აი ეს მეორე მხარე, რომელიც ცოტა უკვე ნიადაგმომზადებული იყო, მაინც ალბათ შედარებით უფრო კარგ სიტუაციაში იქნებოდი, ვიდრე დავუშვათ 15-20 წლის წინ ჩამოსული ადამიანი. კი, კი. კულტურულ სფეროს რაც შეეხება, აქ დამხვდა კულტურის ცენტრი Dancing Crane Studio, რომელსაც ბატონი ვიქტორ სირელსონი ხელმძღვანელობს. აქ არიან ჩვენი ქვეყნიდან ემიგრირებული, ნუ ცუცაკაპანა, საუკეთესო მსახიობები, მომღერლები, ტრიო მაგნოლია, რომელმაც მიმიღო როგორც საკუთარი შვილი და შვილობილი. და რაც შეეხება, ახლა სწორად ვწანეთ, აქ არავინ არ იწყებს თავისი პროფესიით პირველ ნაბიჯებს. უნდა ფიზიკურათაც იყო მზად, ფსიქოლოგიურათაც უნდა იყო მზად და ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ სოფელში გაზრდილი ბიჭი ვარ, ყველაფერი გამოცდილი მაქვს თავის დროზე და არც ფიზიკური შრომა და არც გონებრივი არ იყო ჩემთვის უცხო. აქედან გამომდინარე, რამდენიმე დღის წინ ვითვლიდი, უბრალოდ დამაინტერესა ჩემთვის და 12 ოფიციალური სამსახური მქონდა. აი ამ მოკლე ისტორიის განმავლობაში, რაც მე ახლა 5 წელი გახდება, უკვე ნოემბერში, რაც ნიუ-იორკში ვარ, 12 სამუშაო, სადაც ოფიციალურად მუშაობდი. იტალიიდან ახალი ჩამოსული ვიყავი, უკვე იტალიის აკადემია რო დავტოვე, მე პირდაპირ წამოვედი ამერიკაში და რო დაინახეს, რომ რამდენიმე სოლო კონცერტი მოვაწყე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლობებთან, იქ საბერძნეთის, იტალიის, უკრაინის, ძალიან კარგი ურთიერთობები დავამყარე და კონცერტები მქონდა მაგათთან. ნუ ანუ ვიღაც ვიღაცებმა იფიქრეს, რომ მე ამ კონცერტებით იმხელა შემოსავალი მაქვს, რომ მხოლოდ ვზივარ, ესე ბაბუჩკა მიკეთია და მეტი არაფერს ვაკეთებ და რამდენიმე წერილიც მივიღე, რომ აი იცი რა, რომ მოგვიწვიოთ ამ კონცერტებზე, ჩამოვალთ და აი არაფერი არ გვინდა ბილეთისა და სასტუმროს ფულის გარდა, ჰონორარს არ ვიღებ და იტალიაში, ესპანეთში, საბერძნეთში, გერმანიაში რამდენიმე ემიგრანტმა მომწერა, აი ისე ვართ, რომ ჩვენ ფიზიკურადაც კი ვმუშაობთ და აი ამ დროს ვიყავი, როგორ იცი რა, ეს ხელთათმანი რო გავიხადე და დავხედე, რომ ტელეფონზე SMS-ი წამეკითხა. სიმღერის პოპულარიზაციასაც ეწეოდი, ხო, როცა ერთ-ერთ სამსახურის დროს, როგორც იცი. მოკლედ გამომდინარე იქიდან, რომ ერთ-ერთი ჩემი პროფესია იყო ტაქსაობა, ასე ვთქვათ, ეგ ყვითელ ტაქსიზეც ვიჯექი, ველოსიპედითაც მუშაობდი მანჰეტენზე, უბერის მძღოლიც გახლდით და ნუ ქართველობა სისხლში მაქვს, ეხლა ყველგან ყოველთვის ვარ ის, რაც დავიბადე კახეთში, გავიზარდე, შევიძინე ის უნარები, ჩვევები და ის მენტალიტეტი, რა თქმა უნდა, და აი ამით ფასობს უბრალოდ ეს ქვეყანა, რომ შენ მენტალიტეტს არ გთხოვს, რომ შეიცვალო პირიქით, შენ შეგიძლია განავითარო და ის, რაც კარგი გაქვს, გადასცე საზოგადოებასაც, გარშემოყოფებსაც და პირიქით უხარიათ ამათ, რომ შენ გისმენენ. ერთ-ერთი შემთხვევა მახსენდება, ჩამიჯდა 4 ქალბატონი, ნუ რესტორნიდან გამოვიდნენ ცოტა ნასვამი, მაგრამ როდესაც მკითხა ერთ-ერთმა, რომ საიდან ხარ, საქართველოდან, და აი ნო ჯორჯია მეუბნება და ნუ გამიხარდა ხო საქართველო ვიცი და ქართული სიმღერა ვიციო მეუბნება და აქ უფრო ათმაგად გამიხარდა. რომელი სიმღერა ჩავეკითხე და შევანელე, რომ ხო ცოტა ნელავია, რომ სანამ მივიყვან სიმღერაც მოასწროს ამან და თუ რაღაცა მეც უკვე მზადა ვარ, რომ უკვე ყელში მაქვს ბურთივით მოწოლილი და დაიწყო გალინკა მალინკა პაპაპაპაპა და გავაჩერე მანქანა. ეხლა უკვე ვფიქრობ რომელი მხრიდან ჩა. მოკლედ, აი ეს თქმა იყო და უკვე დატრიალდა ჩემს თავში, რა რამდენი ქართული სიმღერა, რომელი ეხლა რა, როგორ გავარცნო, როგორ შევაცვლევინო ამათ აზრი და ვეუბნები, ეგ არ არის ქართული, რუსულია და რომ ითხრა, რომ
მოიცადე, არ არის ეს ერთი და იგივე და აი აქ განსაკუთრებულად კიდე და რო დავიწყებ არა ლაშამი. მაგრამ ვეუბნები, აი ნახეთ, ამას უნდა კიდე ორი ხმა, რომ გამოვიდეს სრულყოფილი ეს სიმღერა. სამწუხაროდ ეხლა ვერ გავაგრძელებ, თუმცა მთელი ომახიანად შევძახე და ეს იმენად მოულოდნელი იყო ამათვის. Ну, მოკლედ აღმოჩნდა, რომ ესენი იყვნენ კანადიდან სტუმრები ჩამოსული ტორონტოდან და გადაირივნენ. მოკლედ საქართველოს ეგ რუკაში ესევე დაგუგლეს, გადაწყვიტეს, რომ შეიძლება ჩავიდეთ კიდეც და რატომაც არა, თურმე რა ხარხი ყოფილა და ჩავთვალე, რომ აი ამ თუნდაც მცირედით, მაგრამ რაღაც ჩემი პატარა წვლილი შევიტანე და ესეთი შემთხვევები ბევრი იყო. მე იმათაც ვამღერებდი ხოლმე. თუ გავიგებდი, რომ მუსიკოსი იყო, ამას ვიწერდი კამე, რა თქმა უნდა, ვიღებდი ნებართვას მათგან, რომ შეიძლება თუ არა ჩამეწერა და ძალიან ბევრი მეგობარიც გავიჩინე, მუსიკალური მეგობარიც. ის აღმოვაჩინეთ კიდე, რომ თურმე აქ ნიუ-იორკში, რომ მე დავდივარ მაესტროებთან, ისინიც თურმე ერთი მასწავლებლის სტუდენტები ყოფილვართ და ძალიან ბევრი მეგობარი შემძინა, ასე ვთქვათ, ზოგი მუსიკალური მეგობარი, ზოგი. ერთ-ერთი მომენტის ვიდეო ჩანაწერიც გვაქვს, ხო, ამისი და ახლა ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს მაყურებლებს. სამწუხაროდ ყველა ფრაგმენტის ჩაწერა ვერ მოახერხა ბექამ, მაგრამ აი რომელიც მოახერხა, აი ამ ფრაგმენტს შემოგთავაზებთ. ფოლია დი როსა ფიორე დი გრანატო se ti fai sposa io ti sto sempre accanto se ti fai sposa io ti sto sempre accanto foglia di rosa ah, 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 ah. Oh! And you're just gonna let us sing? What the fuck? You're so good. აქ ახლა ძალიან გავრცელებული არის სხვადასხვა ლოკაციებში სიმღერა, ღია მეტრო მიწის ქვეშ, მიწის ზევით და ძალიან მიღებული თემაა, საკმაოდ ცნობილი მომღერლები, საკმაოდ ესეთი პროფესიონალური მომღერლები აკეთებენ ხოლმე თავის დისკის პრეზენტაციებს და აი ამ კუთხითაც ცადე შენ მედი რაღაც მიაგენი მაგის გასაღები კიდე და გეფო. მოკლედ ნიუ-იორკის მეტროში ან მიმდებარე ტერიტორიაზე რო იმღერო, ამისთვის არის უნდა იყო ლიცენზირებული მუსიკოსი, არა აქვს მნიშვნელობა შენ უკრავ მღერი, უნდა ქონდეს ლიცენზია მონიჭებული, რომელსაც ჟიური განიჭებს და რომელსაც უნდა დარეგისტრირდეს რაღაც შემოდგომაზე, რომ გაზაფხულზე ქონდეს იმისი საშუალება გამოხვიდეს. თუმცა ამ ჟიურიში ძალიან საინტერესო პიროვნებების ხედან არიან მოწვეული ჰოლივუდიდან თავისი რეჟისორები, მათი ასისტენტები გამოწარმოგზავნილი, არიან სხვადასხვა თეატრები იმპრესარიოები გიყურებენ როგორც მომღერალს, როგორც მუსიკოსს და კონკურსად რომ შეიძლება და ძალიან ბევრმა აიღო აქედან, ძალიან ბევრს მიეცა საშუალება აქედან, რომ რაღაც ფილმებში ეპიზოდური, მაგრამ რაღაც როლები აიღო და ეცადა საკუთარი თავი კიდე სხვა განხრით და რადგან ესეთი შანსი დავინახე, დავრეგისტრირდი, გავაკეთე დუეტი ბატონ ოთარ გიგოლაშვილთან ერთად და გავედით ამ მოსმენაზე, მოსმენა კონკურსზე, სადაც იმდენად რაღაც განსხვავებული აღფრთოვანება გამოვიწვიეთ, რომ ეს მოსმენა გამართა Grand Central-ში. Grand Central-ზე, სადაც კი ძალიან დიდძალი ხალხი თვითონ გამლელები იყვნენ გაჩერებული. მოკლედ პუბლიკა იყო ალბათ 500 კაცი უკნიდან გვისმენ და წინ ჟიურია, სადაც 20-30 ადამიანია, სპეციალურად ვიდეო კამერები და იღებს მთელი ამერიკის მასშტაბით აჩვენებენ მე, რომ აი ნიუ-იორკში ხდე. That's the New York. ძალიან თვითონ საინტერესო ფაქტია თავისი შინაარსით, იმიტომ რომ მე მგონი სხვა ქართველი არც გასულა ასე. არა, პირველი ქართველები ვართ. ხო, პირველი ქართველები ხარ და აი მოვადრო და მე დაიწერება მემუარებში რომ ეს ქართველებმა ქართული სიმღერის პოპულარიზაციის ასე ვთქვათ პროექტის ფარგლებში, რატომაც არა ადამიანები რომლებიც არ დადიან საკონცერტო დარბაზებში, არ დადიან იმ სივრცეებში სადაც სადაც ძირითადად იმართება ხოლმე კონცერტები, აი ზუსტად ის massa, ის გამლელი რომელიც რომელსაც წარმოდგენაც შეიძლება არ აქვს საქართველოს და შეიძლება დაინტერესდეს და ის ერთი მომენტი, ერთი წამი მოხდეს, რომ აი ადამიანში სხვა ასოციაციები შეიქმნას. მე მგონი ხელოვნების მიზანიც ეგ არის ზუსტად, რომ უფრო მეტად გახადოს პოპულარიზაცია, გაუწიოს იმ ხელოვნებას, რასაც ემსახურება.
ხელოვნებასთან ერთად ვიცი რომ შენი გატაცება სპორტი არის ერთ-ერთი ისეთი ძალიან არ ვიცი ეხლა ეს ხობის დონეზეა პროფესიონალად დონეზეა ათისებული აი ამ შესახებ ვისაუბროთ კი ბატონო სპორტში შოტოკან კარატედოს შავი ქამრის მესამე დანის მფლობელი გახლავართ ასევე კრაუმაგას ეს საქართველოს და ხდება ხო იქიდან საქართველოსთან თუმცა მომანჭეს მსოფლიო ფედერაციამ საქართველოსში ბატონ ბესოხუციშვილის და კახა ვასილიას გაზრდილი ვარ ასე ვთქვათ აღზრდილი იყო დრო როდესაც ძალიან დიდი სერიოზულობით ვეკიდებოდი თუმცა დადგა მომენტი როცა უნდა ამერჩია უკვე ან ხელოვნებას გავყოლოდი ან სპორტს თუმცა პროფესიონალი სპორტსმენი როცა ხარ უკვე ხელოვნებამდე შეგიძლია აიყვანო ის სპორტიც და ძალიან დამეხმარა ეს ბევრ ამეში თუნდაც როდესაც ჩამოვედი მე ერთ-ერთი სამსახურა ეს 12-თაგან ეგეც იყო მე გავხსენი აქ ჩემი სკოლა ვავარჯიშებდი უფროსი ასაკის მე აი აქედან რომ ამათ ვავარჯიშებდი ძალიან ბევრი სხვადასხვა პროფესიის ადამიანები მოდიოდნენ და როდესაც კლასი რაღაც 10 ადამიანამდე ავედი 10 მოსწავლე მყავდა იყო პერიოდი როდესაც გამიჭირდა და მქონდა კრიზისი რომ ვერ პოულობდი სამსახურს ეს ჩემი მოსწავლეები და მეხმარნენ კიდე ამაში ძალიან ხელი შემიწყეს რამდენიმე თვე რომ მათთან მემუშავა იმის მიუხედავად რომ იმ საქმეში არ ვიყავი პროფესიონალი რაც შეეხება აკაურ ნაცნობობას და აკაურ სიტუაციას გავერთიანდი ნიუ-იორკის self defense academy არის თავდაცვის ნიუ-იორკის თავდაცვის აკადემია სადაც უკვე მქონდა ოფიციალური მოწმობა ოფიციალური წევრი კრაუმაგას ფედერაცია არის რომელიც ისრაელშია ბატონი კაპი მიხაელი არის ამის ხელმძღვანელი ქართველი ებრაელი ვისი ხელმძღვანელობითაც ზოგადად მე ვისწავლე ანუ კარატეს პარალელურად ჩავერთე ამ მეორე სპორტში და არანაკლები სერიოზულობით მოვეკიდე თავის დროზე თუმცა იქიდან გამომდინარე რომ არჩევანის წინაშე მაინც მოგიწევს ადამიანს დადგომა ეხლა უკვე შემიძლია დავარქვა ამ წუთას ჰობია, მაგრამ იყო დრო, როდესაც პროფესიონალურად უყურებდი ამას და მივდევდი კიდევაც. მოკლედ ამ ეკლიანი ყველასათვის გასავლელი გზის შემდეგ ყველაფერი ნენენა დაალაგდა და მიხვედი იქამდე რომ შენი საკუთარი ორგანიზაცია უნდა ქონოდა, ორგანიზაცია რომელიც თვითონ გაუწევდა უკვე ორგანიზებას ნიჭიერი მომღერლების ფართო ასპარეზზე წარმოჩინებას. თუმცა საქართველოსიც ჰქონდა ორგანიზაცია შენ რომელიც კონკურსებს ატარებდა. ეხლა ალბათ ეს რაღაცა იდეურად გაერთიანდება ეს ყველაფერი. ორგანიზაცია აქაც შეიქმნა, იქაც ხაი ამის შესახებ რო მოგვიყვე. აი ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელობა არის ჩემთვის. საქართველოსი ჩამოვაყალიბე ფონდი თამარიანი. გავაკეთეთ ასეთი კონკურსი ემიგრანტის სითბო საქართველოს, სადაც ჩართული ყავს ჩემი მეგობარი და არამხოლოდ პირადი ნაცნობობა და მეგობრობა მაკავშირებს მათთან, ზოგიერთს პირადად არ შეხვედრივ არ, მაგრამ Facebook-ით რო გაიგეს, რომ ესეთი პროექტი არის, ესეთი კონკურსი ტარდება ახალგაზრდებს ბავშვებს შორის, გვაქვს მუსიკალური სიმღერის კონკურსი და აი ეს გზა რაც მე გავიარე პირველი მიზანი ამ კონკურსის ის იყო, რომ იყო პერიოდი, როდესაც თბილისში მივიდიოდი კახეთიდან გაკვეთილების მისაღებად, ქალბატონ ზიარავითაშვილი და რა თქმა უნდა ის უფასოდ მომეცადინებდა და არაფერს არ მარცხმევდა გაკვეთილში, მაგრამ იყო პერიოდი, რომ ეგზის ფული არ მქონდა, რომ წავსულიყავი, იმდენად ყარად ყოფილიყავი ჩემი ვოკალით, ჩემ მომსადერ. ამიტომ მე თუმეტეს დღევანდელ საქართველოსი და ზოგადად რასაც საქართველოს ბოლო ისტორია გვაჩვენებს, ყველაზე ნიჭიერი ბავშვი არის გაჭირვებული. და აი იქიდან გამომდინარე რომ მინდოდა აი ეს გაჭირება თუნდაც შემემსუბუქებინა, მეპოვა ეს ბავშვები აღმომეჩინა და რამენაირად პატარა წვლილი მაინც შემეტანა მათ წინსვლაში განვითარებაში. გადავწყვიტე ამ ფონდის დაარსება, სადაც ჩემი და ჩემი მეგობრების საშუალებით გვაქვს საპრიზო ფონდი, დარეგისტრირება უფასოა ყველასთვის, ოღონდ მოვიდნენ, ოღონდ მიიღონ მონაწილეობა, წარმოაჩინონ თავისი თავი. ყოველთვის ჩვენი ცნობილი საოპერო იქნება თუ ესტრადის თუ პოპ მომღერლებიდან, ყოველთვის ყავს ისეთი საპატიო სტუმარი, ზოგჯერ სტუმრები, რამდენიმე ადამიანი ჩავყავს იურის წევრად, რომლებსაც ვანდოფ, რომ აი თქვენა არჩიეთ, ეს კახეთშია ეს კონკურსი და ორ წელიწადში ერთხელ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ მოუსმინოთ
ამ ბავშვებს მივიღოთ და გადავცეთ, რაც თავარია, ფულადი პრიზები, თვითონ არაფერი კიდევ მეორე პარაფერი არ უჭდებათ, არც დარეგისტრირება, არც უბრალოდ უნდა ჩამოვიდნენ ადგილზე და მოვისმინოთ ცოცხლად. ეს რაც შეეხება ფონდ თამარიანს, რომლის პროექტის ფარგლებში აქ რამდენიმე საქველმოქმედო კონცერტი იყო, დავეხმარეთ რამდენიმე ოჯახს, გავუგზავნეთ ტანსაცმელი, საჭმელები იქ უყიდეს ჩვენმა წარმომადგენლებმა და ჩემმა მეგობრებმა და ნუ აქ მოკლედ აქაური კონცერტებიდან აღებული თანხით მოახმარეთ კიდე ნუ ის თანხა რო არისო საკმარისი კიდე ჩემი მეგობრები და მე ვამატებდით ხოლმე რომ რაღაც ყოფნოდა და რამდენიმე ოჯახს მაინც გაწვდომოდა. თუმცა იმედია მალე იქნება, იმიტომ რომ როგორც თქვენ გწანეთ, აქ შეიქმნა უკვე მეორე ფონდი, უკვე ამერიკაში არსებული ფონდი არის, ჩემს მეგობრებთან ერთად დავაარსე, გასული წლის 6 მაისს ჰქონდა ამისი პრეზენტაცია 2019 წელს. ევანდელ დღეს ასევე ესტრებიან ძალიან ცნობილი საოპერო წარმომადგენლები, რომლებსაც ქართული ისტორიის მანძილზე ყველაზე მეტჯერ აქვთ ნამღერი მეტროპოლიტენ ოპერა სცენაზე. ბატონი გიორგი გაგინიძე. ასევე ბატონი ზურაბ ნინოა. მოგესალმოთ და გისურვოთ წარმატებებია იმ ფონდს, თვითონ ყველანაირად გაერთიანებას, რომელიც არ შეიქმნა ბექას და ოსნობით. ძალიან ვთქვათ, კარგი იდეები აქვთ, კარგი ნათელი იდეები აქვთ და ამაში ყველანაირად ვეცდებით, რომ ხარში ამოვიდეთ ჩვენ ბექას და მე თვითონ ესე იგი ვუთხარი გუშინას, რომ ჩავატარებ მასტერკლასს სრულიად, ასე ვთქვათ, პირველ მასტერკლასს გრატის, ასე ვთქვათ, უანგაროთ ამ ფონდისთვის და ну, это всегда чем я, так сказать, შემოწირულობა ამ პირველი და შემდეგ უკვე აუჩვენებს, რომ რას ასე გამოიყენება ეს პროექტი. ეს არის კულტურისა და განათლების ფონდი, Cultural and Educational Foundation, CEF, ჩვენი შემოკლებული სახელი არის. გეგმები ძალიან დიდი გვქონდა, თუმცა კორონავირუსმა ჩვენი გეგმები გადადო, მაგრამ არაფერი არ გაუქმებულა. უფრო მეტი ძალისხმევა და უფრო მეტი მონდომება გვაქვს და უფრო მეტი მიზანი ახლა რომ გავაკეთოთ. მოკლედ მინდა ახლა ჩვენს მაყურებელს ერთი სასიამოვნო სიახლე გავაცნო. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ძალიან ძნელია ჩახვიდე უცხო ქვეყანაში, შეაყვარო თავი, გახდე პოპულარული ესე მოკლე პერიოდში, როგორც ეს შეძლო დღევანდელ დღეს წამყვანის ამპლუაში მყოფმა ჩვენმა გოგიტა გოგიძემ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენს ფონდს აქვს ძალიან დიდი გეგმები, რომლის განვითარებისთვისაც აუცილებელია, რომ დღევანდელ დღეს ყავდეს ისეთი ადამიანი, როგორიც არის გოგიტა გოგიძე. მას შევთავაზეთ როგორც ვიცე-პრეზიდენტის ფონდის, ასევე ტექნიკური ადმინისტრირების თანამდებობა და დარწმუნებული ვარ, სულ მალე ჩვენ ჩვენს სათქმელს ვიტყვით და რაც თავარია, უკვე გვაქვს გეგმა დასახული, რომლისკენაც მივისწრაფით და მინდა რომ ეხლა თქვენივე მაყურებლის წინაშე მოგილოცოთ ეს. ძალიან დიდი მადლობა ესოდენ დიდი ნდობისათვის. ჩვენ გაერთიანებული ძალები ძალიან ბევრს შევძლებთ. ძალიან კარგი იქნება. არა მარტო ბავშვებში, არამედ მოზარდებში, მოზდილებში, თუნდაც კონსერვატორიის სტუდენტები, კონსერვატორიის კურსდამთავრებულები, რომლებიც ყველა ვერ ხვდება საოპერო თეატრში, მაგრამ არა იმიტომ, რომ ნიჭი არ აქვს. ნუ არ არის ახლა ის კონტინგენტი იმდენი მისაღები, საკმაოდ ნიჭიერები ვართ ქართველები და ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ყავს. ამისათვის არსებობს საზღვრების გარეთ. ამისათვის არსებობს ეს დალოცული ქვეყანა ამერიკა, სადაც განუსაზღვრელი შესაძლებლობებია და აი აი შემართებით, აი მიმართულებით, აი გეგმით, რომელიც ახლა ფონდს გააჩნია და მე ახლოს ვიცნობ ამ ფონდის მომავალ ბიზნესს და გეგმებს, ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი ნაბიჯები იქნება გადადგმული ამ თვალსაზრისით. ერთ-ერთი სადაც შედგა ჩვენი თანამშრომლობა და ერთადაც ახლა საუბრობდა ბექა, ეს გახლავთ სიმღერის საერთაშორისო კონკურსი, რომელიც მზადების პროცესშია ჯერჯერობით, მაგრამ სულ მალე დაანონსდება, დარეკლამდება წამყვან სოციალურ მედიაში, სოფლიოს ყველა კუთხეში და ეს იქნება ერთ-ერთი პირველი მასშტაბური პროექტი, რომელთაც ფონდი უკვე დაიწყებს აი ფართო მასშტაბიან შეტევას კულტურულ ფრონტზე, ასე ვთქვათ, და ამას უკვე მოყვება ისრას პერიოდით უწევს უკვე საბავშვო ფესტივალი, რომელსაც თამარიანი ატარებდა და ეს უკვე გახდება ყოველწლიური რეგულარული და ჩვენ უკვე ერთობლივად
გავაკეთებთ ამ პროექტებზე, ერთობლივად მიიღებთ მონაწილეობას და კიდევ სხვა მასშტაბური პროექტები კიდევ არა მარტო კონკურსები, იქნება საქველმოქმედო კონცერტები, აქციები და რა ვიცი, წინასწარ არ მინდა კიდე ყველაფერზე ვილაპარაკო, ძალიან მალე ჩვენ დავაანონსებთ 2021 წლის გეგმას. მინდა დავამატო ანუ პატარა დეტალებს წეღარაც იკითხეთ და რაც მაყურებლისთვის იქნება საინტერესო, თუმცა ჩვენ კი უკვე გვაქვს ამაზე ნასაუბრები. აი იმ ბავშვებიდან, რომლებიც ახლა გამოვლენ უკვე ეს თამარიანის კონკურსის გამარჯვებული, ვინც იქნება, ერთ-ერთი პრიზი იქნება ის, რომ ბავშვი ჩვენი ხარჯებით ჩამოვა ამერიკის შეერთებულ შტატებში და მიიღებს გამართულ კონცერტზე, მანჰეტენზე ერთ-ერთ პრესტიჟულ დარბაზში გამართულ კონცერტზე, უკვე კულტურისა და განათლების ფონდის მიერ ორგანიზებულ კონცერტში, სადაც უკვე როგორც თქვენ ბრძანეთ, მთელი მსოფლიოდან იქნებიან წარმოდგენილი. სხვათაშორის იტალიაში მოღვაწე კარლ ბატონი, ალა სიმონიშვილი, რომელიც ბრწყინვალე პედაგოგია და იმ აკადემიაში, სადაც მე ვიყავი, ასწავლის და არის ძირითადი პედაგოგი. ბატონი ალესანდრო ბენინი, რომელიც ასევე ორკესტრის დირიჟორი და პიანისტია შესანიშნავი, და ჯეფრი გოლდბერგი, ვინც თქვით მეტროპოლიტენ ოპერას, ასე ვთქვათ, 35 წელი ემსახურა და გასულ წელს გავიდა პენსიაზე, თუმცა იმდენად ძლიერი მუსიკოსია, რომ დღევანდელ დღემდე მისი სახელი ქუხს. ასევე ჟიურის წევრად იქნება ჩვენი უსაყვარლესი ქართველი საოპერო მომღერალი ნონა ბერაძე, რომელიც ჩინეთში მოღვაწეობს ამწუთას, იქ ეწევა პედაგოგიურ მოღვაწეობას. აქვს შესანიშნავი ჯგუფი შექმნილი, სკოლა აქვს გახსნილი თავისი, ასევე თვითონაც მღერის შესანიშნავი მომღერალია და არის ასევე ჩვენი ფონდის მეგობარი იანის ქსილას, ბერძენი პიანისტი, დირიჟორი და ადამიანი, რომელიც შვიდენაზე საუბრობს. ის იქნება, ასე ვთქვათ, ყველა მსოფლიოდან ჩამოსული ამ მაესტროების, ვისაც მოვიწვევთ უკვე ჟიურის წევრად ფინალურ დასკვნით კონცერტზე და ფინალურ ტურში. ეს ადამიანი იქნება, ასე ვთქვათ, გამაერთიანებელი ამ და კიდევ ასევე ძალიან მიხარია, რომ თქვენ იქნებით ერთ-ერთი გამაერთიანებელი რგოლის ამ შემთხვევაში უკვე შიგნიდან ფონდის შიდა საქმიანობაში და ტექნიკურ ადმინისტრირებას გაუწევთ ყოველ ორგანიზებულ ჩვენს ღონისძიებას. და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ უკვე გავერთიანდით და ერთობლივი ძალებით უფრო მეტს შევძლებთ. ანუ ძალა ერთობაშიაო, როგორც ჩვენი წინაპარი იყო და ზუსტად აი იქითკენ მივდივართ და მე ვისურვებდი და მოუწოდებდი ყველას, რომ როცა ესეთი რაღაცა მამულიშვილური ქართული საერთო საქმე კეთდება, ჩვენ ყველანი უნდა გავერთიანდეთ ხოლმე ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი ნიჭიერებით და უფრო მეც მივახცევთ და უფრო წინ წავა ჩვენი საქმე. დღევანდელ დღეს შემიძლია თამამად თქვა, რომ იგივე ფონდს, რომელიც კულტურისა და განათლების ფონდს, რომელსაც უკვე ძალიან დიდი მიზნები აქვს, შემიძლია ლომის წილი იგივე ჩემივე ბიზნესიდან დავაფინანსო და ბედნიერი ვარ უკვე იმ წინასწარ, როდესაც ხვდები იმის შედეგებს, რაც ამას უნდა მოყვეს. ეს იმისაცინდარია, რომ ანუ პროექტს გაწირო არ უწერია. ანუ შენ არ აი არის ხოლმე შემთხვევები, რომ რაღაც ორგანიზაციები, რომლებიც შეპირდებიან, არის რაღაც თითქოს მოლაპარაკებები, შემდეგ ეს მოლაპარაკებები ჩაიშლება და უკვე დაგეგმილი და ანონსებული პროექტები ჩაშლილა. შენ შემთხვევაში არის ძალიან კარგად საქმე. ანუ ჩაშლა არ უწერია. ის ახლა არის უკვე სენტიმენტები, სხვა ორგანიზაციები თუ რაღაც შემოწმებას გააკეთებენ, ეს უკვე ინდივიდუალური. მაგრამ 80% უკვე გააკეთებს. ძირითადი აი რა ტექნიკური ბაზა, რამაც უნდა შექმნას, ეს მოდის შენი ბიზნესიდან, ანუ შენი იგივე შენი თანხაიდება ამ ფონდის საქმიანობაში, ასე რომ ეს ერთი ორად ყარსა და გარანტირებულს ქმნის ამ პროექტების ჩატარებას და ძალიან კარგია. თუმცა ჩემმა კოლეგა ბიზნესმენებმა, რომლებიც იგივე სფეროში არიან შემოსული და რომლებთანაც ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, იმათაც გამოთქვეს, როდესაც დაახლოებით გავუზიარე ჩემი საომავლო გეგმები, დაწვრილებით არ მითქვამს ჯერ, რადგან კიდე დრო სჭირდება, რომ დავხვეწოთ და მერე წარუდგინოთ საზოგადოებას. მათ გამოთქვეს მზაობა, რომ ასევე გვერდში დაგვიდგებიან და უკვე წინასწარ ისეთ სიამოვნებას ვიღებ ხოლმე იქიდან, რომ თითქოს ვხედავ, როგორ უნდა ჩაიაროს ამ ყველაფერმა და რამხელა მასშტაბებს უნდა მიაღწიოს და იმედია, რომ ეს ისევე იქნება და არავითარი ვირუსი და არავითარი პანდემია არ შეგვიშლის ხელს და წავალთ, რაც შეიძლება დიდი ნაბიჯებით წინ. ძალიან კარგი, მინდა მე წარმატებები გისურვო პირად ცხოვრებაში, რადგანაც სულ ახლახანს დაქორწილდა ჩვენი ბექა, ძირფასო მეგობრებო.
გადაწყვიტა რომ უკვე მარტო ჭაპანს ვეღარ წევდა და აუცილებელი იყო ეგობარი ადამიანი გვერდით, რომელთან ერთადაც აი ამ ყველაფერს ერთი სიხარულით და ერთი სიყვარულით გააკეთებდნენ. საინტერესოა აი ამ დაძაბული შრომითი იმის ფონზე, რასაც ბეკა გვიყვება ახლა ჩვენ, როგორ მოახერხა რომ ამ გოგონას გული, როდის გამონახა დრო, რომ ამ გოგონას გული მოეგო და ეს ხელისთხოვნის დროს როდის ნახე, როდის გადაიკვეთა, აი აქოჭი ყველა დაკავებულია და ეგეც შეჩება უნდა. ალბათ რაღაც ორიგინალს მოიფიქრებდი, ესეც საინტერესოა. პირველ რიგში მონდომება არის ამისთვის, თურმე მონდომება ყოფილა საჭირო, რომ დრო ნახო, დროსთან ერთად რაღაც უფრო კრეატიული აზრებიც მოგდის ადამიანს და არ ყოფილა ესეთი ადვილი ამ გურული გოგონას გულის მოგება. მაგრამ გადავწყვიტე, რომ დამეპატიჟა ოჯახთან ერთად ერთ-ერთ კონცერტზე, სადაც არც ერთმა ოჯახის წევრმა, ჩემმა მეგობრებმა რამდენიმე მიცოდნენ, ყველასთვის არ მითქვამს, მაგრამ არც ერთმა ოჯახის წევრმა, მისმა მეგობრებმა არ იცოდნენ, რა უნდა მომხდარიყო. დავურეკე ჩემს მეგობარს გია ბაღაშვილს და უკვე იმდენად ვიყავი აჟიტირებული, დაბნეული, ნერვიულობისგან უკვე გონებას ვეღარ ვამუშავებდი და სიტყვები აღარ მომდიოდა, რომ ვეკითხები, გეხვეწები, გია საქართველოში იყო ღამის 2 თუ 3 საათი და გეხვეწები, მითხარი რა ვთქვა ახლა, სიმღერით კი ვიმღერებ, მაგრამ აი სიმღერის მერე რომ ხელი უნდა ვთხოვ, აი აქ რა შეიძლება, რომ ორი სიტყვა რაღაც ისე ლამაზად გამოვიდეს და მითხრა ყურში, მაგრამ გეხვეწები და მიწერე მე უთხარი და რაღაც მიწერე, აუ რომელი საათია, კაი ძმაკაცის გულისთვის რას ლაპარაკობო კაცო, რა დრო საათებზე ყურებაო, ესეთი ამბავი ხდება და მომწერა ტექსტი და ამ ტექსტში მეორებ, ისე ვარ, გავდივარ, გამოვდივარ, ამ უკვე მოვიდნე ყველანი დასხდნენ მაყურებლები, ნუ იციან რომ უნდა მე ვიმღერო, ან ქართული კულტურის ცენტრის საღამო იყო და უნდა ვიმღერო ანსამბლთან ერთად, შევარჩიე მისი უსაყვარლესი სიმღერა, რომელსაც ალბათ ახლა თქვენ ვიდეოში წაჩენებთ ამ ყველაფერს, მაგრამ აი ამას წინის უძღოდა, რომ ჩემი ნერვიულობა სიტყვებს ვკითხულობ, მაგრამ მე იქ არა ვარ, გონები თურმე რა ძნელი ყოფილა მე მივხვდი ეს ყველაფერი, თუმცა ჩაიარა ისე, რომ თანახმა აღმოჩნდა და უკვე წავიდა იმის მერე ის უბედნიერესი წამი, რომელიც საუკუნეთ იქცა და ის ყოველი ვიდეოს ყურებისას რაღაც სხვა შეგრძნებებს ჩვენს ხოლმეცებში თავსთან რაღაც მახსენებს. ანუ ჩანაფიქრმა ზუსტად გაამართლა ისე, როგორც იყო და ჩაფიქრებ. რაც ჩვენთვის უძვირფასესი ადამიანისთვის, ყოველთვის სიცოცხლის მიჩერია. მინდა ყველი ფანტასტრებით მოგლეთ კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო. მინდა წარმატებები გისურვო პირად ცხოვრებაში, ბიზნეს საქმიანობაში, საქველმოქმედო მიმართულებით. ძალიან კარგი გეგმები გაქვს, ძალიან კარგი გზაზე გახარ. ძალიან კარგია, რომ ესე ყველაფერი ლამაზად დაალაგდა და ლამაზად მიდის. მინდა გისურვო, რომ რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ის ჩანაფიქრები რაც არის, რა გეგმებიც არის, ყველაფერი შესრულებულიყოს, პანდემია მალე დაგვემარცხებინოს და ჩვეულ რიტმში დაბრუნებულიყოს ნიუ-იორკიც და მთელი სამყაროც, რომ ყველას მიეცეს საშუალება, რომ თავისი ნიჭის გაფორჩქნისა და თავისი ნიჭის ფართო საზოგადოებასთან მიტანის შესაძლებლობა ჰქონდეს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. იმედია, რომ ამ გადაცემის შემდეგ უკვე აღარავის აღარ იქნება კითხვები, თუ ვინ არის ბექა გოგინაშვილი, შევეცადე რომ გავეცნო თქვენთვის ზვირფასო მაყურებლებო. ჩვენ მადლობა თქვენ რომ მომეწით საშუალება თქვენი მაყურებლის წინაშე წარიყავთ. გაიხარეთ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობას გიქდი. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასასრულს მივახლოთ და საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.